გამიგია ბიჭო, აგერსი მან მე მოგიტანე ბიჭო, კაი კაი შპოტკები მეორე დღისა, მესამე დღისა, რავი, თუ იხდის, თუ ექნება იქ არის. მეორე მესამე დღე არჩიე ბიჭო. რა გაცია, შენს ქოთინში ხარ დაბლიჟებული ბიჭო? აუ ეგ გაბია ბიჭო, ხელში ადგილი აღარ მქონდა, არ დამეტია და ჩავიცვი სიმონ. რა ფერია? ხო გეკლება, კარგად, რას მე? გაბია? არ გახადე, თუ სად ვიყავი, ასე აუ ბიჭო, ტელეფონი მირეკავს ბიჭო. ვინ იქნება ბიჭო ტელეფონზე? რა ვიცი ბიჭო. ვინ რეკავს ტეტა ბიჭო, მე მიკიე ხო არა ბიჭო? არ უთხრეს მაგას გუშინ კაი ამბავი ბიჭო. ბაბუამისი იყო ცუდად ბიჭო. მაგრამ ბაბუამისი როგორ რა პერი იქნება? ლევიკია 25 მთავრდება ბიჭო, ლევიკიას ნოცხა მირეკავს. მე რა პირე ხო არა ბიჭო, ცუდად დედაი ბიჭო. გუშინ არ უთხრეს სიმონ გვინდა კაი ამბავი. მაგრამ მე რა ბიესი სიმონ 11-ზე მთავრდება. დათო ხო არა ბიჭო, რა ვქნა გაბია? რა გავაკეთო გაბია სიმონ? მადე და სიმონ. რა? ბატონო, ისმენ. კაი. რაო? სხვაგან რეკავდიო ბიჭო? შე ნორმალურია. მაგრამ ბიჭო ნეტა სად რეკავდა ბიჭო? ლევიკიესთან ხო არ რეკავდა ბიჭო? მაგას არ უთხრეს სიმონ კაი ამბავი დათოიესთან ხო არ რეკავდა ნეტა აუ გაბია გონია დავიღუპეთ ბიჭო სიმონ. რატო დავიღუპე? მერე ხო ვთქვი გონია თქვა ბიჭო ხო დავაყოლე. რა გჭირს გაბია ბიჭო? ხო ძალიან ამარე ჩემი აუ ჩემი ნერვები ამყობს ზმახ ჩემი ახლა მაბატიე გაბია სიმონ ვერ გაგზმანე ქე რო უნდა ისე მაგრამ ნაცვლობაში რაღაცას ვიზამ ბიჭო. გავალ ახლა მე ბიჭო მაგრამ იგი ლევიკიეს ხო არა ლევიკია არა. ეს ბიჭო მე ვიყიდე.